საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის ორგანიზებით ევროპის სახლში აბორტის აკრძალვის თემასთან დაკავშირებით საჯარო დისკუსიების შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე მედიისა და ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლებმა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ამავე თემაზე გამართული დისკუსიის შედეგები შეაჯამეს 8 და 10 მაისს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში აბორტის აკრძალვასთან დაკავშირებით სხვადასხვა ღონისძიებაა დაგეგმილი. როდესაც თაობა, რომელმაც ჰყავს შვილები, რომლებიც ამ დროულია უწმინდესის მოწოდება საზოგადოებისადმი, რომ მოხდეს ყურადღების კონცენტრირება აბორტის საკითხზე, რომ შეიცვალოს დამოკიდებულება აბორტის მიმართ და გარკვეულწილად გამკაცრდეს კანონმდებლობა ამ მიმართულებით. ჯანდაცვის კომიტეტი აქტიურად მუშაობს ამ საკითხზე და სწორედ რეგიონში მათი ინიციატივით მოეწყო შეხვედრები, 8 რეგიონული ვიზიტი, რომლის ფარგლებშიც ჩვენ გვაინტერესებდა საზოგადოებრივი პოზიცია, მათი აზრი ამ თემასთან მიმართებაში და სწორედ ამ ვიზიტების შემდეგ და კვლევის ჩატარების შემდეგ ახალგაზრდული პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი უკვე ოფიციალურად დააფიქსირებს პოზიციას.